Изелим Хан Хангошвили склонился шеечь Митанилс Германиям брали за ухо на банкисели Хангошвили Берлинши гасуцел смогли саргилобреби полиция вара удобдаром клонился шеечь для бода шекотилиц копилого. Изелим Хан Хангошвили русетис синардек чечнети сомши ибрзода. Мисклонился ши брал дебули русетис мокалкия. Хангошвили мшобли сопел дуишия дак залули миси гваре пигурирепс лапанкури спецоперацияши. Ориетас тхутметцелс Хангошвили тпилиши Мирза Гелованис кучазе сакутар сахтан даджрес сакартвеломан კორნალობის დასრულების შემდეგ დატოვა. Германиის прокуратурам Зелим Хан Хангошвилтан დაკავშირებული გადაწყვეტილების შესახებ რელიზი გაავრცელა, სადაც ეწერა, რომ კვლელობის შეკვეთის უკან იდგა მსხვერპლის წინააღმდეგობა რუსეთის ცენტრალური ხელისუფლების, ჩეჩნეთისა და ინგუშეთის ავტონომიური რესპუბლიკების, ისევე როგორც საქართველოს პრორუსული მთავრობის მიმართ. ქართულმა ოპოზიციამ ამ ნაწილის პოლიტიკური ინტერპრეტირება სცადა და ისე წარმოაჩინა თითქოს ის, რასაც ხანგოშვილი გერმანიაში დაკავებისას ამბობდა ამ ქვეყნის ოფიციალური პოზიცია. Უკვე მოვისმინეთ გერმანიის ელჩის საპირისპირო განმარტება, რომელიც ოპოზიციამ რატომღაც მნიშვნელოვნად არ მიიჩნია. Სანდრო გამსახურდია პირდაპირ ეთერში. Зелим Хан Хангошвилис пробобидан титкмис 10 твис таузе Германиის прокуратурам ამ დანაშაულისთვის დაკავებულ რუსეთის მოქალაქეს ბრალი წარუდგინა ოფიციალურად და მედიისთვის გაავრცელა განცხადება, სადაც საუბარი არის გამოძიების დეტალებზე. Როგორც წესი, ეს განცხადება საქართველოსში სხვადასხვა გვარად იქნა აღქმული და საბოლოოდ საქმე მივიდა იქამდე, რომ დამატებითი განმარტებების გაკეთება საქართველოში გერმანიის სრულუფლებიან ელჩს მოუწია. დიპლომატი ამბობს, რომ განცხადებაში ნათქვამი ფრაზა არ არის გერმანიის პროკურატურის პოზიცია და ეს სიტყვები თავად მოკლ ხანგოშვილს აქვს ადრენათქვამი. Берлинში Зелим Хан Хангошвилис მკვლელობისთვის დაკავებულ პირს გერმანიის პროკურატურამ ბრალი წაუყენა. Რუსეთის მოქალაქეს ადგილობრივი სამართალდამცავი უწყებები მკვლელობას და იარაღის უკანონო ტარებას ედავებიან. Ამის შესახებ გერმანიის პროკურატურამ მედიისთვის განცხადებაც გააცილა და გამოძიების დეტალები გაასაჯაროვა. Ერთი წინადადება, რომელიც ამ განცხადებაშია მოყვანილი, საქართველოსში სხვაგვარად აღიქვეს. Прокуратурам მოიყვანა თავად ხანგოშვილის მაშინდელი პოზიცია, როდესაც თავშესაფარს ითხოვდა და დაწერა, რომ საქართველოს პრორუსულ მთავრობასთან დაპირისპირებულია. Могуянебит ганмартеба гаакета საქართველოში გერმანიის ელჩმა. Хуберт Кринши амбопс, რომ ეს ნაწილი არ წარმოადგენს прокуратурის მოსაზრებას. The General Prosecutor's Office of Germany. Германიის ფედერალური პროკურატურის განცხადება, რომელიც ცხადია, უკეთესადაც შეიძლებოდა ყოფილიყო ფორმულირებული, ეხება აძგანსვენებული ხანგოშვილის საკითხს. Კერძოდ, რა მიზნით იყო იგი გერმანიაში, აგრეთვე მის განცხადებას, რომ მისი საზღვარგარეთ ყოფნის მიზეს წარმოადგენდა საქართველოს პრორუსულ მთავრობასთან დაპირისპირება. Ეს გახლავთ Зелим Хан Хангошвилис სიტყვები და არა გერმანიის პროკურატურის მოსაზრება. Სამწუხაროა, რომ ამ საკითხის წარმოჩენა იმ კუთხით მოხდა, თითქოს და გერმანიის პროკურატურა სურდა საქართველოს პოლიტიკური ორიენტაციის რაიმე სახით კორექტირება. სინამდვილეში ეს მათი განზრახვა არ ყოფილა. Германиас, რომ საქართველოს პოლიტიკურ ორიენტაციაში ეჭვიარში აქვს, ამას საქართველოში გერმანიის საელჩოს ოფიციალურ განცხადებაშიც ვკითხულობთ. Дипломатиური უწყების ოფიციალურ Facebook გვერდზე დაიწერა, რომ გერმანიის პროკურატურამ გაუგებარი ფორმულირება გამოიყენა. Германиის ფედერალურმა გენერალურმა პროკურატურამ დღეს გამოაქვეყნა ინფორმაცია პრესისთვის, რომელიც ეხება საქართველოს მოქალაქის თორნიკე კსს მკვლელობას. Ამ ინფორმაციაში გამოყენებულია გაუგებარი ფორმულირება, რომელშიც საუბარია პრორუსულ მთავრობაზე საქართველოში. საქართველოს მთავრობის რაიმე სახით დახასიათება არ წარმოადგენდა გერმანული სამართლებრივი უწყებების მიზანს. საქართველო არის ევროკავშირისა და ნატოს სანდო და მნიშვნელოვანი პარტნიორი. Германиის ფედერაციული რესპუბლიკის ოფიციალურ წარმომადგენელთა საჯარო განმარტებების შემდეგაც ოპოზიცია პოზიციას არ იცვლის. Германиის ფედერაციული რესპუბლიკის ელჩი ძალიან პატივსაცემი პიროვნებაა, ცხადია, თუმცა მე ხელთ მიყრია თვითონ პროკურატურის განცხადება, რომელიც არანაირ კითხვის ნიშნებს არ ტოვებს. Თემაზე შეფასებები მართულ პარტიაში გაკეთდა. ქართულ ოცნებაში აცხადებენ, რომ მოხდა ხანგოშვილის სიტყვების არასწორი ინტერპრეტაცია, რაც გერმანელმა კოლეგებმა მალევე დაადასტურეს. ყველაფერი ნათელია ამასთან დაკავშირებითაც, როგორც იქ იყო ერთი ფრაზა ტექნიკური ჯგუფის მიერ შეპარებული, აქაც არის ერთი ფრაზა, ერთი ორი სიტყვა ჩადებული, ასევე ტექნიკურად დოკუმენტის მომზადების დროს. Რა თქმა უნდა, ეს არასახავს გერმანიის პოზიციას, რომელმაც ზუსტად იცის, გერმანიის სახელმწიფოს ზუსტად იცის, თუ როგორია საქართველოს ხელისუფლება, მათ შორის საგარეო პოლიტიკური თვალსაზრისით. ეს არის დეზინფორმაცია, არასწორი ინფორმაცია. პროკურატურამ განაცხადა ის, რომ ხანგოშვილი ესე ამბობდა. Როგორც პოლიტიკური ხელმძღვანელობა, საელჩო, პირადად ელჩი ამბობს, რომ ხანგოშვილის განცხადება არ შეესაბამება არც პროკურატურის მასალებს და მით უმეტეს არც ჩვენი პარტნიორი გერმანიის
политикури эстеблишментис позициас. Зелимхан Хангошвили Берлинши 2019 წლის 23 აგვისტოს მოკლეს. Берлинის პოლიციამ მკვლელობის ბრალდებით რუსეთის 58 წლის მოქალაქე დააკავა, რომლის ნამდვილი ვინაობაც დღემდე უცნობია. Გერმანულმა ჟურნალისტურმა გამოძიებამ დაადგინა, რომ ის ვადიმ კრასიკოვია, რომელსაც რუსეთში ორი შეკვეთილი მკვლელობისთვის ეძებდნენ.